ბიძინა ივანიშვილი 19 აგვისტოს რუსთავში ჩავა. ამის შესახებ კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატმა ზვიად ძიძიგურმა რუსთავში რჩეულიშვილის ქუჩის მოსახლეობასთან შეხვედრის დროს განაცხადა. ძიძიგური ადგილობრივების პრობლემებითაც დაინტერესდა და ამ პრობლემის გადაჭრის კონკრეტული გზები დასახა. რჩეულიშვილის ქუჩაზე მდებარე სახლები ძირითადად ავარიულია. შენობები 50-იან წლებში აშენებული და ახლა დანგრევის პირასაა. კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი დღეს მე-16 ბაღში შესახლებული 12 ოჯახის მდგომარეობითაც დაინტერესდა. 12 ოჯახი წლებია უკვე გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. არის ავარიული ბინა, სადაც ცხოვრობ, რომელზეც კედელს აქვს ზარი, სადაც არის საშიშროება. არ მაქვს ძველი წერტილი. განცხადებით მიმართ მერიას, არანაირი დახმარება არ გამიწიეს. ასევე მაქვს გაზიქათი შული, რომელიც ვერ ვიხდი. მთელი 12 ოჯახი ცხოვრობ ამ ბაღის შენობაში. დანგრეულია ფიზიკურად, ცხოვრება არ შეიძლება და მოვითხოვთ რომ გადაგვიყვანო ესეთ ბინა მოგცენ რომ მოსაფთხოთ ვიცხოვროთ ჩვენო შვილებმა. ბევრი გაჭირებული ადამიანი ვინახავს ერთად. ეს რაც მე აქ ვნახე, ყველანაირი ფანტაზია ცილდება ცუდი მიმართულებით. სახლი არის საშილა დავარი მდგომარეობაში. ეს რომელიც უთას წაიქცევა ეს სახლი და მოიყოლებს ამ მოქალაქეებს რომლებიც აქ ცხოვრობენ არის სრულიად გაუგებარი ამბავი.